დაახლოვითი შეგვიძლია MBT შემცირებულად ამდენ არჩენის მიღება და შენახვა. ნაგავსაყრელზე დაიკრება, რაც დადებითად წარდგება. ამით ნაკლებად იქნება მისი დაუშვათ დღეს ცეცხლაურში ნარჩენების განთავსების თანამედროვე ობიექტზე იმყოფებოდნენ იმ რეგიონის გუბერნატორები და მუნიციპალიტეტის მერები, სადაც ვაპირებთ ახალი ნარჩენების განთავსების ობიექტის მშენებლობას. მათ თავენ თვალით ნახეს თუ როგორია თანამედროვე სტანდარტების ნარჩენების განთავსების ობიექტი. შესაბამისი წყალანირების სისტემით, გაზშემკრების საშუალებით, მექანიკური, ბიოლოგიური დამუშავების კომპონენტით და ყველა იმ ინფრასტრუქტურით, რომელიც საჭიროა. ასევე ნახეს ის ეკოდიზაინი, როგორი არის რომ კომფორტული მოსახლეობისთვის შეიძლება ითქვას უხერხულობას არ ოქმნის, არ იქნება აქ სუნი არანაირად, ამიტომ არის ყველა იმ აუცილებელი ელემენტით დახასიათებული, რომელიც ჭირდება თანამედროვე სტანდარტების ნაგავსაყრელს. მოგეხსენება დღეს ჩვენ ვიმყოფებოდით აჭარაში, სადაც დავათვალიერეთ ნარჩენების განთავსების ახალი და თანამედროვე ობიექტი, ასეთი ტიპის ობიექტი პირველად აშენდა საქართველოში, იგეგმება ყველა რეგიონში ასეთი ტიპის ობიექტის მშენებლობა, რაც შეუწყობს ხელს ჩვენს ქვეყანაში ნარჩენების შეგროვების, გადამუშავების და მართვის თანამედროვედ მიდგომებს, საბოლოო ჯამში რაც აისახება ჩვენი ქვეყნის ეკოლოგიაზე დადებითად. დღეს აჭარის რეგიონში დავათვალიერეთ ნარჩენების განთავსების ობიექტი, რომელიც აშენებულია სტანდარტების შესაბამისად, თანამედროვე ობიექტი. ვიესალმები, რა თქმა უნდა, თუ მოიწყობა ასეთი ობიექტი ყველა რეგიონში, განსაკუთრებით შიდა ქართლში საჭიროა აღნიშნული ობიექტის მშენებლობა, იქიდან გამომდინარე, რომ ხელი შეეწყობა ნარჩენების მართვას. ესეთი ობიექტი, როგორც ვიცი, პირველად აშენდა საქართველოში, რაც მნიშვნელოვანია და ესეთი ობიექტის მშენებლობა ხელს შეუწყობს გარემოს დაცვას.